Europa Maximumi. Մոգեսալմովի տես կատացեմը թաղոբը մաքսիմումի է, մեկի միսի ծամխանի լուբա գիորգածը կախլավար, տղվանդել չվենի կատացեմի ստումարի, ախալ գազրտա իուրիստի, ադվոկատի, սոսոխի թարի շվիլիար, ոմ ծախորել սակմիանո� Իուրիստիս պրոպեսիտ, ադվոկատ ոպիտտա, ալբտ համս պրոպեսիած ավլովտի խոլ, մուսպեսիալ ոպիտաց իուրիստի խար։ Կե երատքվանունդա դա ամթար էրդիոլի պակուլտետի անսվեցիալովից ալովդի ունիվերսետչի, թատապիրով Ուրալոտ խոլոտ իուրիստով անսուրդամ ագրան պրոպեսիանույստի տավիդանույ արջեղուլի արմքոնի է, անու միմարդուլ է արջեղուլի արմքոնի է, ագրան շանդգոմ ունիվերստեսի ստավլիս պերիոտչվ է դավուծ գմոշալբա այրասամթարուբ Ակո ես շենտքոմ պրամուդելի մի թույս մուշավովի շենտքոմ կպիրուվել սասամանտլու պրոցեսցեց կավետ դա մի վիղեմ ունեցել է ուբա մաշին արմքոնը չաբարեպուլի ադուկատը սակոլիպիկացիով գամունցտա, մագրան շենտքոմ գամունցի չաբ Հոգորձ ուկե գատացեմ իստասաց կշի աղնիշն է էրդադերթի ախալ գազրդա ադվոկատի խար սամցխջավախերջի, խով, համդեն է դուրդվուլի է շենտույս, այս ախարգուրծ ախալ գազրդա ադվոկատմա իմ ուշահոծ ալի են գամուծտիլ Ախալ բետա յուրիստմա, ասակիտք ոլ ասե ատարամասետք է դախլիստմա յուրիստմա, ռոմ ագսուրվելի իմիս դամբիցիա իմիս, ռոմ կոնգրեցիա գավուծի ոս սխադուկատ էպս ռոմել է բացրոմիսած կամուցտիլ է բարատքվանում Ասև ես ասամլու պրոցես են ու էրդվանդիս մոցնի ավդգայի բիվարդ, կամոդ բիվարդ էրդվանդիս մոցնի ավդգեմ խարեի բատ, խարեիպս ծարմուվատ գենտ, դամ թավարի է, այդ բևրի մուշավոբա, ռատա ուպրո դա ուպրո մեծ Հատրոտ ակճրտա իմիսատվիս տար անտեն ադրդուլի ու ասև այս պրոցեսիրով շեն ասև ուտկատ ուպրոցնով ադիտեց արմատ է բուլի կամխտարի խավի զրաց հատոգատիստույս ձալիան ունիշնելովանի է։ Ցնոբադոբա դա ծարմատեպա մի պիքրով դամոգի դեպուլի է այմազ է, թու ռամդինատ կարգատ խարճախիտուլի ասետքա չեն սակմիանովաշի, ռամդինատ իծի շենի սակմ է, դա ռամդինատ կարգատ ասրուլ է բմաս, ռացուպրով Դա միտուպրով մետ երատքոնած արմատեպած, ախալցիք է Սամսխը ճավախետի, ձիրթատ Սամսխը ճավախետի մողոցեղով, ակ մուշավով, դա ատարարագիոնի է, շեսվամ իսատ նու առարիս թուլի իսրոմ, դկատ սնովադուպիս կոտխիտ մագրամ ռացուպրով մետի ծարմատեպա, ծարմատեպի դասրուլ է բուլի սակմեմիս ռավոդենում ռացուպրով մետի ռատքմանա միտուպրով մետի ծարմատեպուլի սակմեմի սակմեմիս ռավոդենում է բիարձալիան բեովրի, չեմ սակմենում աշի ագրամ ամոդրով լատարիս ծարումատեպելից, առամարդու չեմ զոգադետ նեպիս մի ադուկածի սակմենում աշի ծեսի առարսելոս, ռոմ ծարումատեպելի սակմի արկոնդես, ծարումատեպելի լատարդասուրոլ
თუ ჩემ საქმეში წარუმატებელი საქმეების რაოდენობები უფრო მეტი იქნებოდა, რა თქმა უნდა, ნუ დღესდღეობით ვეღარ გავახორციელებდი, ვეღარ გავაგრძელებდი საადვოკატო საქმიანობას. რადგან ვაგრძელებ, ესე იგი, ჭარბობს წარმატებულს, კი, რა თქმა უნდა, წარმატებულ საქმეების რაოდენობა ჭარბობს. ახსენე, რომ თანამშრომლობდი წლების განმავლობაში არასამთავრობო ორგანიზაციასთან. ამ ორგანიზაციაში შენი სპეციალობით თანამშრომლობდი, ხო? და რა გამოცდილება მოგცა ამ თანამშრომლობამ, რა სიტყვით? კი, დემოკრატმესთა კავშირში დავიწყებით, რომ ძალიან კარგი ორგანიზაცია, ძალიან კარგი თანამშრომლებით დაკომპლექტებული. შენს გამოცდილებაზე რომ გითხრა უშუალოდ. და ვფიქრობ, რომ ამ ორგანიზაციამ ძალიან კარგი, ძალიან ბევრი რამ მომცა. დავიწყებ კიდევ, ანუ ჩემი სპეციალობით დავიწყე, რა თქმა უნდა, მუშაობ, თავიდან ვიყავი კონსულტანტი, იურისტ კონსულტანტი, სადაც უბრალოდ კონსულტაციებს გავცემდი, ქალაქების ფიგებს და კონსულტაციებს გავცემდი, ხოლო შემდგომ უფრო დავიწყე პროცესებზეც გასვლა, უკვე დამოუკიდებლადაც გავდიოდი სასამართლო პროცესებზე, შემდგომ იყო კოორდინატორიც ვიყავი ერთ-ერთი იურიდიული პროექტის და ეს ორგანიზაცია და ეს ზოგადად ეს პროექტები დამეხმარა იმისთვის, რომ მე სწავლა ჩემი საქმიანობა, ჩემი სფეროს პრაქტიკული გამოცდილება შევიძინე, თეორიული უკვე მქონდა, მაგრამ თეორიული გამოცდილება, თეორიული ცოდნის მიღებასაც რა თქმა უნდა ვაგრძელებდი, მაგრამ უკვე ამ სფეროში აუცილებელია, რომ პრაქტიკული ცოდნა დაუნარჩვები მიიღო. და ეს ორგანიზაცია, რა თქმა უნდა, დამეხმარა ამ ყველაფერში. ახლა უკვე გაქვს საკუთარი საადვოკატო ბიურო. როდის შექმნილი, ასე ვთქვათ, რამდენი ხანია შენი საადვოკატო ბიურო ფუნქციონირებს და რამდენად რთული იყო შენთვის ამ ახალი, ასე ვთქვათ, დამოუკიდებლად უკვე ახალი საქმის წამოწყება? კი, 2016 წლის დეკემბერში 5 თვის დაახლოებით 5 თვის წინ გახსენე ადვოკატურა, საადვოკატო ბიურო ქალაქ ახალციხეში. არლო, მე ვარ ამ საადვოკატო ბიუროს დამფუძნებელი და არის ბიურო, ეს დავარქვი და შესაბამისად ფორმაც ესეთია, იურიდიული ფორმაც, რომ მინდა რომ ბიურო იყოს. ბიურო, რა თქმა უნდა, ბევრი ადვოკატებისგან დაკომპლექტებული ადვოკატურა და ფირმა, მაგრამ დღესდღეობით მარტო მუშაობ, მაგრამ მომავალში აუცილებლად რამოდენიმე ადვოკატს შევკრათ და გავერთიანდებით, რა თქმა უნდა, ახალგაზრდა ადვოკატები. რაც შეეხება სირთულეს, კი, რა თქმა უნდა, რთულია, დაკავშირებულია ძალიან, ანუ გარკვეულ რისკებთან არის დაკავშირებული, მაგრამ აუცილებლად უნდა გაარსკვა. აი, რა რისკები და რა ბარიერები, ასე ვთქვათ, რა სირთულების გადალახვა მოგიწია შენ მაგალითად ამ შემთხვევაში? ანუ, როდესაც საადვოკატო საქმიანობაში ხარ და დამოუკიდებლად, ანუ შენ ქმნის შენ საადვოკატო ბიუროს, რა თქმა უნდა, უფრო მეტია პასუხისგებლობაც, უფრო მეტია რისკი იმის გამართლებს თუ არ გამართლებს, ასე ვთქვათ, მაგრამ ფაქტია, რომ დღესდღეობით გამართულად მუშაობს ეს ადვოკატო ბიურო, აქვს თავის კლიენტები და შესაბამისად მუშაობს წარმატებით. ძალიან კარგი. რა მიმართულებებით მუშაობ ძირითადად და რა, აი, რა მომსახურებების, რა სამართლებრივი მომსახურებების მიღება შეუძლია მოსულ, როგორც უკვე აღნიშნე, კლიენტს შენს ბიუროში? მუშაობ საერთო სპეციალიზაციით. საერთო სპეციალიზაცია ნიშნავს, რომ ყველა მიმართულებით, სისხლის სამართალი, სამოქალაქო სამართალი, ადმინისტრაციული სამართალი და კიდე შრომის სამართალი და ასე შემდეგ, საგადასახადო, ანუ ნებისმიერ მიმართულებით მუშაობ. არ აქვს მნიშვნელობა რა კატეგორიის დავა და როგორი საკითხია, ნებისმიერ მიმართულებით მუშაობ და აგრეთვე ჩემ საადვოკატო ბიუროში ასევე ვახორციელებ უფასო იურიდიულ კონსულტაციას გავცემ. რა თქმა უნდა, კონსულტაციის მიღება მოქალაქეებს სრულიად უფასოდ შეუძლია. ნუ, არც ახლა და არც შემდგომში არ იქნება ჩემთან დაწესებული ის, რომ მხოლოდ და მხოლოდ კონსულტაციაზე და რაღაც სამართლებრივ რჩევის მიცემაზე მოქალაქეს ურა გარკვეული ჰონორარი მოთხოვ, ეს არის სრულიად წარმოუდგენელი. რაც შეეხება დაახლოებით, თუ შეგიძლია გითხრა, უკვე ამ სასამართლო დავების განხილვას და ასე შემდეგ მომსახურების ჰონორარებს, ანუ რამდენად შესაბამებად ან თანხები როგორ არის ეს, თუ შეგიძლია რომ გითხრა? ჰონორარი ეს ჩვეულებრივად არის დადგენილი
ანუ კონკრეტულად დადგენილი ოდენობა არ არის თანხის, ეს არის შეთანხმების საგანი, რაზე შეთანხდება და რა ოდენობაზე შეთანხდება ადვოკატი და კლიენტი, რა თქმა უნდა, კი, რა თქმა უნდა. საქმის სირთულე ზია დამოკიდებული აუცილებლად და ასევე დროში გაწერილი დაახლოებით, ანუ ადვოკატმა, ადვოკატი წინასწარ, რა თქმა უნდა, ზუსტად ვერ განსაზღვრავს, მაგრამ დაახლოებით იცის უკვე რა ბადაზია ეს გაწერილი და შესაბამისად რა ჭირდება ამ დავის დასრულებას, რაც უფრო დიდ დროზე იწელება და რაც უფრო დიდ დროს საჭიროებს, რა თქმა უნდა, მით უფრო მეტია ამ შემთხვევაში დადგენილი ოდენობა ანაზღაურების. როგორც უკვე აღნიშნავ, ყველა სამართლებრივი მიმართულებით მუშაობ, თუმცა შენთვის, შენთან ასე ვთქვათ, ყველაზე ახლო რომელი მიმართულება, ყველაზე მეტად რომელ მიმართულებაში ქსიამონებს მუშაობას, რა ვთქვათ? ანუ პიროვნულად ძირითადი, ანუ უფრო მეტი რა თქმა უნდა, რაოდენობრივად საქმის რაოდენობის მიხედვით სამოქალაქო საქმეების რაოდენობა უფრო ჭარბობს ვიდრე სისხლის სამართლის საქმეების. სამოქალაქო, მე ვფიქრო, ანუ უფრო მარტივია სამოქალაქო სამართლებში მუშაობა, სამოქალაქო საქმეების მიმართულებით მუშაობა, იმიტომ რომ არის თავის სპეციფიკა აქვს და უბრალოდ რაღაცა გარკვეული მარტივიც არის და სასიამოვნოც არის ამ სფეროში მუშაობაც. შრომატევადია, ასე ვთქვათ, საქმიანობა, ხო? კი, ძალიან. ანუ ისი თქმა მინდა, ერთდროულად გაქვს რამდენიმე საქმე და ამის პარალელურად, ასე ვთქვათ, უნდა მოიძიო როგორც ადვოკატმა, ხო? ხო, სწორედ გეუბნები მტკიცებულებები სხვადასხვა, შემდეგ ამისი გაანალიზება და უკვე სასამართლოს ხდომებზე მუშაობა. ეს შენთვის რამდენად რთულია ეს პროცესი და როგორ ანაწილებ ამისთვის დრო, საინტერესო თავისუფალი დრო თუ გრჩება? კი, ანუ ადვოკატი ვალდებულია, ну სხვანაირად უბრალოდ შეუძლებელია იმუშაოს ადვოკატმა, ანუ ასე ვთქვათ, გამოძიებას ატარებს ყველა საქმეზე. ნებისმიერ საქმის აღების შემდგომ ის იკვლევს ამ საქმეს, იკვლევს ამ საქმის ირგვლივ არსებულ მტკიცებულებებს, მოძიებას იწყებს და ამის, ან და ეს რა თქმა უნდა ყველა საქმეზე, ყველა საქმე ინდივიდუალურია, თავის სპეციფიკით გამოირჩევა, ანუ მიდგომაც რა თქმა უნდა ყველა საქმის განსხვავებულია. ამიტომ ყველა საქმეზე, თითოეულ საქმეს ჭირდება თავისი მტკიცებულების მოპოვება, რა თქმა უნდა პარალელურად ყველა საქმეს, რა თქმა უნდა, ერთნაირად უნდა მიუდგე, ერთნაირი ან დრო უნდა დახარჯო ამ საქმეზე აუცილებლად. თუ რაიმე მტკიცებულება ვერ მოიპოვე ან არ მოიპოვე, შესაძლებელია რომ ეს გახდეს საფუძველი იმის, რომ საქმე წარუმატებლად დაამთავრო. ამიტომ ყველა რესურსი უნდა გამოიყენო იმისთვის, რომ მოიძიო მტკიცებულებები და ანუ ამ საქმეზე სრულყოფილი გამოძიება ჩაატარო. რთულია, რა თქმა უნდა, შრომატევადია, თავისუფალი დრო თითქმის არ მაქვს ხოლმე, ამიტომ ძირითადად ამ საქმეთ ვარ დაკავებული. თუ შეგიძლია მითხრა ზოგადად ამ 4 წლის განმავლობაში დაახლოებით რამდენი, ანუ ყველა მიმართულებით რამდენი საქმე გექნება განხილული, დაახლოებით ზუსტად თუ არ გახსოვს? აა, ვიცი, რამდენიმე ასეული, 200-300, 400, არ ვიცი ზუსტად, რა ვიცი, ბევრი. კარგი. აა, ძალიან საინტერესოა რა შენი პოზიციაზე, ზო რამდენად პოპულარულია დღეს ადვოკატის, როგორც ასეთი, ანუ მიმართულებით ადვოკატის, ასე ვთქვათ, საქმიანობა. მით უმეტეს რომ თუ გადავხედავთ, ძირითადად თუნდაც შენი ასაკის ახალგაზრდები ძირითადად არიან საგამოძიებო, სხვადასხვა, ასე ვთქვათ, საგამოძიებო უწყებებში მუშაობენ, ის ვინც პროფესიით იურისტები არიან თუნდაც, და ძალიან იშვიათი შემთხვევა, როდესაც ესეთი ახალგაზრდები ირჩევენ ადვოკატობას. როგორ ფიქრობ, რატო ხდება ეს და რამდენად პოპულარულია ზოგადად ადვოკატის საქმიანობა? ადვოკატის საქმიანობა, ну, არის პოპულარულიც, არის რაღაც პრესტიჟულიც, მაგრამ არა იმდენად, რა როლიც უნდა ეკავოს ესეთ ადვოკატის საქმიანობას და ზოგადად ადვოკატის როლი უფრო მეტი უნდა იყოს ჩვენს დღევანდელობაში, მაგრამ ეს გამო რაღაც გარკვეული ხარვესები არის, დამოკიდებულებაც, და თვითონ მე ვფიქრობ, რომ ეს დამოკიდებულება, ანუ ხალხის დამოკიდებულება თვითონ განპირობებულია იმით, რომ ადვოკატის ქცევებით, ანუ ასე ვთქვათ, არც თუ ისე დიდი
სახელით სარგებლობს და პატიოსანიც ბრალაში თქვა ესეთ სახელით სარგებლობს გასხეობით ადვოკატი, რაღაც ადვოკატის ყოველთვის რაღაც დაკავშირებულია გარკვეულ ფინანსურ მაქინაციებთან, მოტყუებასთან. მე ვფიქრობ, რომ საზოგადოების ეს დამოკიდებულება განპირობებულია თვითონ ადვოკატების, ანუ ყველა ადვოკატს რა თქმა უნდა ვერ ვიტყვით. არის ისეთი ადვოკატები, არიან ისეთი ადვოკატები, ზოგადად დღე ვერ ვიტყვი, ხლა დღესდღეობით ვერ ვიტყვი, რომ ახალ წელს ნამდვილად არა, მაგრამ ზოგადად საქართველოში არსებული ადვოკატებიდან ძალიან ბევრი ისეთია ადვოკატი შეიძლება იყოს, რომელიც რაღაც ხალხო პრესტიჟზე ცუდად მოქმედებენ, იყვნენ თუ არიან თუ იქნებიან, ეს სხვა პრობლემა, მაგრამ გარკვეული პრობლემები ამ კუთხით არის და ნუ ხალხ საზოგადოებას დამოკიდებულება ამიტომ არის. რაც შეეხება რაც შეეხება იმას, რომ საგამოძიებო ორგანოში არიან დასაქმებული ახალგაზრდები, კი რა თქმა უნდა, ახლა ყველა სამსახური, ეს იქნება საჯარო სამსახური თუ იქნება კერძო სამსახური, თავის მე ადვოკატთან შედარებით. ხო, უფრო თავის სპეციფიკით გამოირჩევა, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ საჯარო სამსახურში მუშაობა და თემის სპეციფიკას, ნუ არის ყველას ინდივიდუალური მიდგომა აქვს, მაგრამ მე უბრალოდ ვერ შევეგუები და ვერ შევითავსებ იმ სპეციფიკას, რაც საჯარო სამსახურში გააჩნია, ამ სპეციფიკას ვერ შევითავსები, ვერ შევეგუები, ასე რომ მე ვფიქრობ, რომ ეს არის უფრო კარგი სამსახური, უფრო რა თქმა უნდა პრესტიჟულის და უფრო ჰუმანურის, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ადვოკატი ეხმარება ხალხს და არ კიცხავს განსხვავებით საგამოძიებო ორგანოებისგან და განსხვავებით პროკურატურისა და ასე შემდეგ. ამიტომ ვფიქრობ, რომ ეს არის, რა ვიცი, ძალიან კარგი პროფესია და კარგი საქმიანობა. და არც აპირებ ალბათ მიმართულების შეცვლას? არა, არ ვაპირებ შეცვლას და ვფიქრობ, რომ უფრო და უფრო გავფართო ეს ბიურო შემდგომში. რამდენი ახალგაზრდა ადვოკატს ალბათ გავაერთიანებ და ნუ შემდგომ ერთად შევდგებით მუშაობას. ძალიან კარგი. მადლობა სოსო, საინტერესო საუბრისათვის. ჩვენი საეთერო დრო უკვე ამოიწურა და უნდა დაგემშვიდობოთ. წარმატებას გისურვებ. ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს კი შევახსენებ, რომ ჩემი დღევანდელი გადაცემის სტუმარი იყო ახალგაზრდა 25 წლის ადვოკატი სოსო ხითარიშვილი და ჩვენ სწორედ ამ პროფესიაზე, ამ საქმიანობაზე, ადვოკატის საქმიანობაზე საუბრობდით დღეს ჩვენს გადაცემაში. ჩვენი გადაცემის ვიდეო ვერსიის ნახვა ასევე შეგიძლიათ დღესვე სამხრეთის კარიბჭის კვერცე SK News-ში. ჩვენ კი ახალი თემით და ახალი სტუმრით თაობა მაქსიმუმი უკვე მომავალ კვირაში დაგებრუნდებათ. ნახვამდის.